ხედავ რობერტ შტურას რა ფანტაზიები ქონია? ეს სპექტაკლი პორნოჰაბზე როდის დაიდება? რას ღიდეს 2 საათი ეჭირა ყველის იმპლანტი და დაქონდა. ფუტუს თავებზე მასკდება შენი ალერსისიც. ტურურუმ ტუმ და. გავიგეთო, გიყვართ შიშველი სიარული, მაგრამ რა არის ეს ფანჯარასთან გადი გამოდი? მე მგაჟილიზიო, ანუ სამუწლაო. გავიგეთო, ჩხუბი მოქსვლია იშა ავსა ჯანიშვილთან. რა მაგრა შემოუტყრა რა. ჰალკის ვურეკავთ, ჰალკის. გეხოცები არ ამწებო რა. ვურეკავთ მომღერალ ლაშა ღლონც. დნნ დშნ დნნ დშნ დნნ დშნ. აჰა, ნიკა გვარამიას სპერმა გვინდა დაახლოებით კვირაში 9 ლიტრად. ვურეკავთ ლევან ხურციას. ანუ ხელში არ ამიტაცებთ, ესე იგი იმედი არ მქონდეს. არ გეშინია? არა. და მე მაოცებე. რაღაცა აურა გაქვს ძიმპე. საჭმლის კეთება ძალიან მეზარება. აი კომ შეგიყენა წყალი ესე იგი. არა, კაცო. ჯანეკ ქორდიყო შუნა ხო არ მოგუშორებ. ნინი, მოდი უთხარი რა, გუდ. სად დაუბრუნდა ისევ პრაიმ შოუში? ხო. არა. იცი როგორ ცდომადობას გაგიზდის? ამ მოქმედ შეყვარებულია თუ საქმრო? არა, ეს საქმრო რანაირი სიტყვა. რატო გათხოვება აღარ გინდა? ხალხი ძალიან მარტივად ხვდებოდა, ჩვენ სამაგეროდ მარტივად აგრებულობა ოჯახს. საერთაშორის ძალიან. მამულიჩას დაურეკო. ეკას ოქროები მაქვს ჩადებული ლომბარდში. ჭირდება სადღაც ერთი 15,000 დოლარი. ვურეკავთ რატი დულიაშვილს. აი 1000 ლარი მაქვს და პროსტო მაინტერესებს რამდენი ჩუქურთმა ჩაეტევა ამ 1000 ლარში. სიმღერის იდეა მაქვს და ზუზუსთავები აი რამდენად ფიქრობ რომ გავარდება. მითხარ სად გეძებო? მიდი, მითხარ სად ახარ?